ეს შენგეხება ეგრეთ წოდებული მასთქერის მოთხოვნით ხელმოწერების შეგროვებას იწყებს. ეს გადაწყვეტლება სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებმა გუშინ მართველ გუნდთან შეხვედრის შემდეგ მიიღეს, სადაც სავალდებულო ტრანზიტთან დაკავშირებით მოლაპარაკებების მორიგი რაუნდი უშედეგოდ დასრულდა. ეს შენგეხებას წევრები მასთქერისა და მასთოფერის პრინციპებთან დაკავშირებით შეხვედრებს საერთაშორისო ორგანიზაციებთანაც გამართავენ. მიმართავთ მოსახლეობას, რომ მხარი დაუჭიროს ამას ხელმოწერებით და ჩვენ გვინდა დავანახოთ მათ, რომ საზოგადოებაც უჭერს ამას მხარს, ამიტომ ეს იქნება პრეცედენტი, როდესაც თავად მოსახლეობა მოითხოვს, რომ მას მიეცეს საშუალება უყუროს ყველა არხს. მე ვფიქრობ, რომ დამატებით ვალდებულებების წარმოქმნა ამ სფეროში საკაბელო მაუწყებლობების მიმართ არ იქნება სწორი. საკაბელო მაუწყებლებმა კონკურენტურ გარემოში თავად უნდა გადაწყვიტონ, რომელი არხები რა ფორმით და როგორ გავრცელონ თავიანთ მაუწყებლობებს.